NASA მისია არტემისი 2-სა და 3-ისთვის გამალებით ემზადება, რომელთა შედეგად აშშ კვლავ აპირებს ადამიანის მთვარეზე გადაყვანას, რაც ისტორიაში პირველად ადამიანის მარსზე დასხდომისთვის შუალედური ნაბიჯი იქნება. ისეთი ძვირფასი ნედლეული, როგორიც არის ჟანგბადი, NASA-ს გეგმების განსახორციელებლად უმნიშვნელოვანესია. თუნდაც ჩვეულებრივ მგზავრობაში მივდივართ, ვყიდულობთ საწვავს, საკვებს, ასე მშვიდად მოგზაურობა შეგვიძლია. როდესაც კოსმოსურ ექსპედიციაში მივდივართ, იგივე უნდა გავაკეთოთ. ადგილობრივი მთვარის ნედლეულით სარგებლობით ცხოვრება მოგვიწევს, შემდგომ კი მარსის მისიისთვის გამოვიყენებთ. ჟანგბადი ასტრონავტების სუნთქვისთვის აუცილებელია. ამას გარდა სატრანსპორტო საშუალებების საწვავის სახით შეიძლება გამოყენება, რაც ასტრონავტებს ხანგრძლივ ექსპედიციაში მთვარეზე მეტი დროის გატარების საშუალებას მისცემს. მთავარი, რაც მთვარესა და მარსზე არის, უპირველეს ყოვლისა, არის ჟანგბადი. მთვარის რიგოლიტი 45% ჟანგბადისგან შედგება და მისი მიღების მრავალი ხერხი არსებობს. ქალაქ ჰიუსტონის ჯონსონის სახელობის კოსმოსურ ცენტრში განაცხადეს, რომ უნიკალური ექსპერიმენტი ჩაატარეს, რა დროსაც უშუალოდ მთვარის ნიადაგიდან ჟანგბადის ამოღება ისწავლეს. ამისთვის სპეციალური ვაკუუმური კამერა გამოიყენეს, რომელშიც დედამიწის ბუნებრივი თანამგზავრის მკაცრი კლიმატური პირობები განასახიერეს. ეს არის 15-ფუნტიანი თერმოვაკუუმური კამერა, რომელსაც მთვარის ზედაპირის იმიტაციისთვის ვიყენებთ. იქ ჰაერი არ არის, რაც ნიშნავს, რომ კონვექტიური თბომიმოცვლა არ ხდება. ნებისმიერი მოწყობილობა, რომელსაც გამოიყენებთ, ასეთ მკაცრ პირობებში მუშაობას უნდა უძლებდეს. NASA-ში ამბობენ, რომ ერთგვარი სახის პირველი ცდის წყალობით კოსმოსური მისიის მონაწილეები მომავალში ჟანგბადის მოპოვებას დედამიწის ფარგლებს მიღმა შეძლებენ, სრულად მრავალგვაროვან კოსმოსურ ობიექტებზე. კომერციული კომპანიის მიერ შემუშავებული რეაქტორი გვაქვს, რომელშიც გაზის ანალიზის სისტემის ინტეგრაციას ვახდენთ. ლაზერი ენერგიის ხარჯზე მთვარის რიგოლიტს გაალღობს, რაც ჟანგბადის მიღების საშუალებას მოგცემს. გაზის ანალიზის სისტემის დანიშნულებაა ჟანგბადის წარმოების ეფექტურობის გაზომა, რათა გავიგოთ სინამდვილეში თუ რამდენ ჟანგბადს ვაწარმოებთ. ექსპერიმენტის ავტორების თქმით, ტექნოლოგია კოსმოსში გამოცდისთვის მზად არის და წარმატების შემთხვევაში მთვარის ზედაპირზე მისიის მოქმედების მხარდასაჭერად საკმარისი ჟანგბადის წარმოების საშუალებას მოგცემს.